მოგესალმებით. დღეს ამ ვიდეოთი ჩვენ დავიწყებთ საუბარს Linux-ის დისტრიბუტივზე Kali Linux. საქმე იმაშია, რომ რამდენიმე ადამიანმა მთხოვა ამ თემაზე საუბარი, მათ შორის ჩემი არქის მაყურებელმაც და გარდა ამისა საუბრების დროს მეგობრებთან საუბრების დროს ან ნაცნობების საუბრების დროს განსაკუთრებით იმ ხალხისგან ვინც ნაკლებად მოეხმარს Linux, ხშირად მსმენია Kali Linux-ზე ძალიან აღმატებული საუბარი, ამავე დროს რაღაც მითებისკენ მიდრეკილება, რომ Kali Linux საოცრებების გაკეთება შეუძლია. ფიქრობ ეს უფრო ნაკლები ინფორმაციის გამო არის ასეთი შეხედულებები. და გადავწყვიტე, რომ ის მცირე ცოდნა, რაც გამაჩნია, მცირე ცოდნა წარმოდგენები, რაც გამაჩნია Kali Linux-თან დაკავშირებით, ასევე ის ინფორმაცია, რაც წაკითხული მაქვს ამ დისტრიბუტივის საიტზე, გაგაცნოთ თქვენს. რა არის Kali Linux-ი? მოდით ეს რა არის Kali Linux-ი? განვიხილავთ ამას პუნქტების მიხედვით. ვისაუბრებთ ისტორიაზე, აგებულებაზე და სხვადასხვა ინფორმაციაზე, რაც მნიშვნელოვანია ამ დისტრიბუტივთან დაკავშირებით. რა დანიშნულება აქვს Kali Linux, ასევე დეველოპერთა ჯგუფზე და მხარდაჭერაზე Kali Linux-ისა და ვისთვის არის შექმნილი. 2013 წლის 13 მარტს გამოვიდა პირველი რელიზი და გამოუშვა ის Offensive Security, ასეთი ორგანიზაცია არსებობს, კომპანია. სხვადასხვა ამ კომპანიის სერტიფიკატი უსაფრთხოებისა და პენეტრაციის დარგში ძალიან მაღალი დონით ფასდება და ვინც ჩააბარებს ამ სერტიფიკატს მიღებულია როგორც კარგი სპეციალისტი. და 2013 წელს 13 მარტს Kali Linux-მა ჩაანაცვლა ისეთი დისტრიბუტივი, როგორიც არის BlackTrack-ი. BlackTrack-ი წლების მანძილზე 2006 წლიდან არსებობდა, თუ არ ვთქვი, 23 მარტიდან, აპრილიდან, ოღონდ აღარ მახსოვს ზუსტად. BlackTrack-ი დიდი ხნის მანძილზე ითვლებოდა უკონკურენტო დისტრიბუტივად, მაგრამ შემდეგმა ანალიზმა, ანუ 2012 წელს ჩატარებულმა ანალიზმა გამოავლინა, რომ იყო პროგრამები, რომლებიც იმეორებდნენ სხვა პროგრამების ფუნქციებს, ასევე იყო პროგრამები, რომლებიც ვერ მუშაობდნენ ეფექტურად ან საერთოდ ვერ მუშაობდნენ. ამან გამოიწვია Kali Linux-ის შექმნა და Kali Linux-ი უბრალოდ კი არ განახლდა, არამედ თვისებრივად შეცვალეს, ანუ აპგრეიდიც კი არ გადაგა, რეკონსტრუქცია გააკეთეს BlackTrack-ისა. ბოლო რელიზი არის 2.0, რაც ასევე იწერება როგორც 2017.3, თუმცა შეიძლება უცდებოდე ეს სხვადასხვა რამე იყოს, მაგრამ აი 2017.3 ნამდვილად ბოლო ვერსია. მთავარი საიტი Kali Linux-ისა არის kali.org და ამ საიტზე ბევრი საინტერესო ინფორმაციის ნახვა შეიძლება. რაც შეეხება აგებულებას და სხვადასხვა ინფორმაციას. Kali Linux-ი არის Linux-ის ბირთვზე აწყობილი ოპერაციული სისტემა, სხვა ოპერაციული სისტემების, სხვადასხვა კომპიუტერული და ქსელური მოწყობილობების უსაფრთხოების, მათი გამართული მუშაობის შემოწმებისა და სადიაგნოსტიკო შეღწევისათვის, იგივე პენეტრაციისათვის, პენეტრაციის შეღწევას ნიშნავს. Kali Linux-ი ამ ინდუსტრიაში ლიდერი ოპერაციული სისტემის, BlackTrack-ის ახალი ვერსია, როგორც გითხარით, უბრალოდ ახალი ვერსია რა, ვაფშე მთლიანად გადასხვაფერებულია და ამავე დროს უნდა აღნიშნოს, რომ Kali Linux-ი დისტრიბუტივი Debian-ის ბაზაზე აგებული სისტემაა. მისი დანიშნულებაა
სხვა სისტემებში და ქსელებში შეღწევის გაფართოებული ტესტირება, გაფართოებული გულისხმობს იმას, რომ ამისთვის არსებობს კალი ლინუქსში უამრავი ძალიან კარგად მომუშავე პროგრამა და ამავე დროს ამ სისტემების უსაფრთხოების აუდიტით შედის კალი ლინუქსის ფუნქციებში. კალი ლინუქსი აერთიანებს რამოდენიმე ასეულ პროგრამას, ეგრეთ წოდებულ tools და tools და ინსტრუმენტს ინფორმაციული უსაფრთხოების ამოცანების გადაჭრისთვის. ისევ და ისევ ეს ამოცანებია შეღწევა, უსაფრთხოების შემოწმება და მსგავსი ოპერაციები. კალი ლინუქსის შექმნაზე ვისაუბრეთ და ნუ აი კალი ლინუქსი აერთიანებს 600-ზე მეტ tools-ს და ინსტრუმენტს შეღწევის ტესტირებისათვის. როგორც გითხარით, ეს ახალი ნაკრებია განსხვავებით backtrack-ისაგან და ჩამონათვალი ამ tools-ების თქვენ შეგიძლიათ ნახოთ მისამართზე tools წერტილი ან TOOLS წერტილი კალი წერტილი org მერე slash TOOLS tire და listing, ანუ tools listing-ი ბოლოში. ამ საიტზე შეგიძლიათ ნახოთ მთლიანი ჩამონათვალი. კალი ლინუქსი უფასოა და მისი შემქმნელები გარანტიას გვაძლევენ, გვპირდებიან, რომ ის სუმუდამ უფასო იქნება. კალი ლინუქსის შემქმნელები სრულად იზიარებენ ღია საწყისი კოდის პრინციპებს და ეს სისტემაც, კალი ლინუქსი, იგივე პრინციპებზე დაყრდნობით შექმნეს. მთლიანი სისტემის საწყისი კოდი ხელმისაწვდომია ყველასთვის. შესაბამისი ცოდნისა და კვალიფიკაციის მომხმარებელს შეუძლია თავისი გემოვნების შეცვალოს ეს კოდი. რაც შეეხება საფაილო სისტემებს, კალი ლინუქსს აქვს file system hierarchy სტანდარტის მხარდაჭერა. ეს არის საფაილო სისტემების იერარქიების სტანდარტი. ეს სტანდარტი ლინუქსის ყველა მომხმარებელს აძლევს საშუალებას იოლად მონახონ აღმასრულებელი ფაილები, მხარდაჭერი ფაილები და ბიბლიოთეკები და ასე შემდეგ. რაც შეეხება უკაბელო კავშირის მხარდაჭერას, კალი ლინუქსის დეველოპერებმა დიდი შრომა გაწიეს, რომ კალი ლინუქსში უკაბელო კავშირის მხარდაჭერის ფართო სპექტრი ყოფილიყო წარმოდგენილი, ვინაიდან ეს სისტემა სწორედ მსგავსი მოწყობილობების შემოწმებისთვისაც არის შექმნილი. კალი ლინუქსი აძლევს საშუალებას გამართულად იმუშაოს აპარატული მოწყობილობების ფართო სპექტრთან და იყოს უამრავი როგორც USB და სხვა უკაბელო კავშირის მოწყობილობებთან თავსებად. კერნელი კი, აი ესე ამბობენ, რომ აი სამომხმარებლო კერნელია და რაც შეეხება კალი ლინუქსს, კალი ლინუქსში ეს გაუმჯობესებულია ეგრეთ წოდებული ინექციებისთვის, ანუ შეღწევებისთვის. როგორც შეღწევის პენეტრაციის ტესტირების, ასევე დეველოპერული ჯგუფების ტესტერებს, როგორც შეღწევის ტესტერებს, ასევე დეველოპერული ჯგუფების ხშირად სჭირდებათ უკაბელო კავშირის შეფასება. სწორედ ამიტომ კალი ლინუქსში ახალი ბირთვია ჩაშენებული ძალიან ბევრი patch-ით. Patch to patch, არ ვიცი როგორ გამოითქვება, არის დალატკავებას ნიშნავს, დაკერებას, რაც დაკემსვას ნიშნავს. ეს არის პროგრამები, რომლებიც აუმჯობესებს კერნელის მუშაობას აი რამე კონკრეტული მიმართულებით. ამ შემთხვევაში უკაბელო კავშირების მიმართულებით მუშაობაში. შემდეგი რაც გამოარჩევს კალი ლინუქსს, ეს არის უსაფრთხოება და სტაბილურობა. საქმე ის არის, რომ
კალი ლინუქსის დეველოპერების ჯგუფი ძალიან მცირეა. მხოლოდ მათ მიუწვდებათ ხელი რეპოზიტორებზე და მათ შეუძლიათ როგორც შექმნან და ასევე განათავსონ პროგრამები, სხვადასხვა პაკეტები ამ რეპოზიტორიებზე. სხვას არავის. გამომდინარე აქედან უსაფრთხოების გარანტიები უფრო მაღალია და ამას ამყარებს კიდევ ეგრეთ წოდებული GPG, იგივე GNU Privacy Guard-ის გარანტიებიც, რომლებიც თავის მხრივაც განთავსების შემდეგ ამოწმებენ ამ პროგრამებს და თავის გარანტიებსაც იძლევიან, ანუ ეგრეთ წოდებული ხელის მოწერა ხდება ამაზე. Kali Linux აქვს მრავალი ენის მხარდაჭერა. ანუ პროგრამები იწერება ინგლისურ ენაზე, როგორც წესი, მაგრამ მათთან მუშაობა შესაძლებელია ბევრ ენაზე და ბევრ მომხმარებელს Kali Linux აქვს ეძლევა შანსი იმუშაოს მშობლიურ ენაზე. სრულიად გარდაქმნა და მორგებადი არის, ანუ ვინც ერკვევა, ვინც გამოცდილი ადამიანი ამ მიმართულებით, მას თავისუფლად შეუძლია შევიდეს და თავის თავზე მოერგოს Kali Linux-ის კერნელი და სწორედ ამ მიზნით სთავაზობენ დეველოპერები კერნელთან ძდომას მომხმარებლებს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ Kali Linux ბოლო დროს დიდ ყურადღებას უთმობს ეგრეთ წოდებული one-board სისტემი, ქვია თუ არ ავწდები, თუ on-board სისტემი ქვია, როდეს ერთ პლატაზე განთავსებულ სისტემებთან მუშაობას. ესეთ სისტემებია ARML და ARMHF სისტემები. ამ სისტემაზე მუშაობს თქვათ იგივე Raspberry Pi და Kali Linux-ი თვლის, დეველოპერები თვლიან, რომ ამ ხრივაც ძალიან ბევრი პროგრამა უნდა შექმნან და ისეთივე მხარდაჭერა უნდა ჰქონდეს ამ მიმართულებას, როგორც სხვა დისტრიბუტივებს, Kali Linux-ის სხვა დისტრიბუტივებსაც. Kali Linux-ის საგანგებოდ არის შექმნილი შეხცევის პენეტრაციის ტესტირების პროფესიონალთა საჭიროებებისათვის. შესაბამისად, Kali Linux-ის მთავარ საიტზე, Kali.org-ზე განსავსებული ინფორმაცია გულისხმობს, რომ მისი მკითხველი უკვე მეტნაკლებად, კი არა, შეიძლება ცოტა მეტადაც გათვითცნობიერებულია Linux-ის საფუძვლებში. დანიშნულება, ეს არის სისტემების პენეტრაციული ტესტირება, ქსელების პენეტრაციული ტესტირება, სისტემების უსაფრთხოების აუდიტი, ქსელების უსაფრთხოების აუდიტი. დეველოპერთა ჯგუფი და მათ მხარდაჭერაზეაც ასევე ვილაპარაკეთ, როგორც გითხარით, ეს ძალიან მცირე ჯგუფია, მინიმუმამდეა დაყვანილი რეპოზიტორების რაოდენობაც. როდესაც მოგვიანებით კიდევ გვექნება საუბარი იმაზე, რომ ზოგიერთი მომხმარებელი ცდილობს, რომ რეპოზიტორები დაამატოს ეგრეთ წოდებული source list-ში Kali Linux, ეს არ არის რეკომენდირებული, ვინაიდან ზოგიერთი პროგრამა შეიძლება არც გაეშვას, ზოგიერთი გაეშვება, მაგრამ შეიძლება ამით დავაზიანოთ უსაფრთხოება სისტემის. პაკეტების შექმნაზე და რეპოზიტორებზე განთავსების პასუხისგებლობას საკუთარ თავზე იღებენ ინდივიდები, რომლებიც ქმნიან ამ პროგრამას და განათავსებენ, და გარდა ამაგისა უკვე ნახსენები GPG-ც ერთგვარ გარანტიებს იძლევა ამ პროგრამების უსაფრთხოებაზე. და Kali Linux აქვს ძალიან კვალიფიციური დოკუმენტაცია განთავსებული თავის საიტზე. რა უნდა გავითვალისწინოთ Kali Linux-თან მუშაობის დაწყების წინ? როგორც გითხარით, საუბრებში გამოჩნდა, რომ ბევრს აინტერესებს Kali Linux-ი, ერთგვარი რომანტიული ლტოლვა აქვს Kali Linux-ისკენ, ვინაიდან Kali Linux-ს ხშირად აკავშირებენ ჰაკერობასთან. ჰაკერობა ძალიან დიდი თემაა,
სამწუხაროდ ჩვენ ჰაკერობას ვიყენებთ როგორც ნეგატიური კონტექსტის მატარებელს, ანუ რაღაცა უნდა გაატყდეს, ვიღაცა უნდა შეაღწიოს ბოსტონის ფილიალში, მაგრამ ეს უმთლა ასე არ არის. ჰაკერი უფრო ფართო ცნება და როდესაც ჩვენ ვაპირებთ კალინუქსთან მუშაობის დაწყებას, უნდა ვიცოდეთ რა განასხვავებს კალინუქს სხვა დისტრიბუტივებისაგან და არის თუ არა, უნდა გადავწყვიტოთ, არის თუ არა კალინუქსი ჩემთვის როგორც მომხმარებლისთვის. რა განასხვავებს კალინუქს სხვა დისტრიბუტივებისაგან? ანუ კალი ლინუქსი გამომდინარე იქიდან, რაც დავასახელეთ, რა საჭიროებებისთვისაც არის შექმნილი, ანუ შეღწევადობა სხვა სისტემებში და ქსელებში და უსაფრთხოების აუდიტი. გამომდინარე აქედან პირველი, რაც გაკეთდა, ეს არის ერთი მომხმარებელი რუთი. აი, როცა ვაყენებთ განსხვავებით სხვა დისტრიბუტივებისაგან, ვთქვათ, როგორც უბუნტუშია, ვთქვათ, იქმნება იუზერი, მაგრამ რუთია გათიშული, ანდა დებიანი, იგივე ფედორა ან CentOS-ი, სადაც რო ვაყენებთ, ვქმნით ორ ექაუნტს, ერთს რუთს, ანუ რუთი შეგახსენებთ, რომ ეს არის ადმინისტრატორთა ადმინისტრატორი, ღმერთია მოკლედ სისტემაში, ვქმნით რუთს და ვქმნით იუზერს ფედორაში, CentOS-ში, ვთქვათ, დებიანში. ამასგან განსხვავებით, კალი ლინუქსში, როდესაც ვაყენებთ, პირველ რიგში იქმნება ერთი მომხმარებელი, რუთი. რატომ? პროგრამების უმეტესობა, რომლებიც გამოიყენება ამ ფუნქციებისთვის, შეღწევისთვის და აუდიტისთვის, უსაფრთხოების, ითხოვს მაღალ უფლებამოსილებებს, რუთის უფლებამოსილებებს, და ყოველწუთას რო არ მოუწიოთ სპეციალისტებს გადართვა იუზერიდან რუთზე, ამის გამო პირდაპირ რუთია მოცემული და ამით არის თავიდან აცილებული ის მოსაწყენი პროცესი, როდესაც ყოველ წამს შეკავს პასვორდი და გადადიხარ რუთ უფლებამოსილებებს. ამავე დროს აღსანიშნავია, რომ დაყენების დროს, იგივე live სისტემის გაშვების დროს, კალის live სისტემის გაშვების დროს, მნიშვნელობა არ აქვს USB-თ იქნება DVD-თ თუ CD-თ, ან დაყენებული იქნება Winchester-ზე და გაუშვებთ პირველად, რომ დავაყენებთ, ინაქტივირებულია ქსელური სერვისები Wi-Fi-გან კუთხით და დაყენების შემდეგ ჩვენი ხელით უნდა გავააქტიუროთ. ეს არ არის ძნელი პროცესი, მაგრამ ინაქტივირებულია. ესეც უსაფრთხოების მიზნით არის გაკეთებული. გასათვალისწინებელია, როგორც უკვე აღვნიშნეთ, შესაძლებელია ცვლილებების შეტანა Linux-ის კერნელში, Linux-ის ბირთვში, და შეგვიძლია მოვირგოთ ეს ბირთვი საკუთარ თავზე. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ის თვალსაზრისით, რომ შესაძლებელია რაღაც მოდულების ჩართვა ან გათიშვა არასაჭირო მოდულების იმის მიხედვით, თუ რა ფუნქციის განხორციელება გვინდა. და განახლების სანდოწყაროებზე ვისაუბრეთ უკვე. განახლების სანდოწყაროები გულისხმობს მცირე ჯგუფს რეპოზიტორებზე ამ ჯგუფის მიერ განთავსებულ შემოწმებულ პაკეტებს და ამ პაკეტებს კიდევ ამოწმებს, როგორც გითხარი, GPG. შემდეგი სლაიდი. ახლა უნდა გადავწყვიტოთ, არის თუ არა კალი ლინუქსი ჩემთვის, როგორც მომხმარებლისთვის. შესაძლებელია გვეგონოს, რომ კალი ლინუქსის დეველოპერები, ვინაიდან ისინი არიან ამ დისტრიბუტივის შემქმნელები, უპირობოდ შემოგთავაზებენ, გაახდეთ ამ დისტრიბუტივის მომხმარებლები. მაგრამ თქვენ წარმოვიდგინეთ, ეს ასე არ არის. კალი, როგორც არაერთხელ აღვნიშნეთ უკვე ზემოთ, შექმნილია საგანგებო სპეციფიკური საჭიროებებისთვის, რომლებიც კომპიუტერულ სამყაროში მომუშავე პროფესიონალებს შეიძლება შეხვდეთ ეს საჭიროებები. ამდენად, თქვენ თუ არ იცნობთ Linux-ის საფუძვლებს ან გაქვთ რაიმე სხვა მოთხოვნები,
სისტემისადმი თქვა დესკტოპ დესკტოპისთვის დამახასიათებელი მოთხოვნები გაქვთ თქვენ მაშინ ამ შემთხვევაში არ გირჩევთ ლინუქსთან ნაცნობობა დაიწყოთ კალი ლინუქსით კალი ლინუქსმა პრობლემები შეიძლება შეუქმნას გამოცდილ მომხმარებელსაც ამ სისტემის დეველოპერების ძალიან მცირე ჯგუფი, როგორც ვთქვით, გარკვეულ საიტებზე გარკვეული არხებით დებენ გარკვეული რაოდენობის პაკეტებს. თუ კი ადამიანი ახლა გამოცდილი მომხმარებელია და უნდა ვთქვათ რაღაც ისეთი პროგრამების დაყენება შეიძლება მან გადაწყვიტოს source list-ში შეიყვანოს ისეთი რეპოზიტორები, რომლებიც არ არის შექმნილი ამ ცირე ჯგუფის მიერ. ამ შემთხვევაში იქნება საფრთხე, რომ ჩვენ დავაქვეითებთ, დავაზიანებთ უსაფრთხოების გარანტიებს სისტემისას, კალი ლინუქსის სისტემისა და ამ რეკომენდაციას და რეკომენდაციას გვიწევენ, რომ ეს არ გავაკეთოთ. სხვა შორის ცალკე იყო აღნიშნული, რომ ასეთი, ვთქვათ, უსაფრთხოების დაზიანება შეიძლება მოხდეს და სისტემის მუშაობის დაზიანება შეიძლება მოხდეს, თუ დავაყენებთ Steam-ს ან Node.js. უბრალოდ ცალკე იყო გამოყოფილი, არ ვიცი ეს უბრალოდ როგორც მაგალითი თუ როგორც განსაკუთრებული შემთხვევა, მაგრამ ცალკე ეწერა. თუ თქვენ საერთოდ არ იცნობთ Linux-ს, ან იცნობთ ძალიან ზედაპირულად, ასევე თუ თქვენ ეძებთ Linux-ის დისტრიბუტივს როგორც შესწავლის საგანს, არ იცით და გინდათ ისწავლოთ, ან გინდათ Linux-ი გამოიყენოთ როგორც დესკტოპ სისტემა, მაშინ კალი Linux-ი არ არის ის, რასაც თქვენ ეძებთ. ასევე გასათვალისწინებელი არის პასუხისგებლობა, რომელიც შეიძლება დადგეს კალი ლინუქსის გამოყენების დროს. როგორც ვთქვით, არის ორი ძირითადი სპეციფიური გამოყენება კალი ლინუქსის. ერთი, რომ შეღწევა მოახდინოთ ამა თუ იმ სისტემაში ან ქსელში, მეორე შევამოწმოთ აუდიტი გავაკეთოთ უსაფრთხოების. ზოგიერთი ადამიანი გართობის მიზნით ამას იყენებს იმიტომ, რომ შეძრეს სადღაც, ანუ მოდი ვთქვათ ასე, გატეხოს, უნებართვოდ შევიდეს სხვის სისტემაში, რაც ბევრ ქვეყანაში და მათ შორის საქართველოში კანონით ისჯება. ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული და დამოკიდებულია სასჯელი იმაზე, თუ რა ზარალს მივაყენებთ ჩვენს მსხვერპლს. ამ შემთხვევაში, ამდენად კატეგორიულად არ ურჩევა არავის ამის გაკეთებას. თუ კი კალი ლინუქსის შესწავლის მიზნით დააყენებთ თქვენთან, თქვენ შეგიძლიათ ცალკე როუტერი აიღოთ თქვენივე როუტერი და მასზე ისწავლოთ შესვლა, გამოსვლა ან სახში მეორე კომპიუტერში, ვთქვათ, სცადოთ შესვლა, გამოსვლა. რაც შეეხება სხვის საკუთრებას, სხვის კომპიუტერს, მას შეღწევა კიდევ ერთხელ შეგახსენებთ სისხლის სამართლის კოდექსის დაჯადი დანაშაულია. Ну, გააჩნია ზალ, შეიძლება ადმინისტრაციულად დაისაჯოს ადამიანი, შეიძლება სისხლის სამართლის კოდექს კანონებით დაისაჯოს ადამიანი. ყველა შემთხვევაში ეს უსიამოვნო პროცესი იქნება და თუ კი ეს მოხდება, თავის გამართლება იმით, რომ უი არ ვიცოდი და უი ეს როგორ მომივიდა შემთხვევით, ну, ნამდვილად ვეღარ უშველის ადამიანს. შემდეგ სლაიდზე ჩვენ გვექნება საუბარი, რა შემთხვევაში იქნება სასურველი კალი ლინუქსი ჩვენთვის. თუ ჩვენ ვართ სისტემური ადმინისტრატორები ან ვართ უსაფრთხოების ინჟინრები, ქსელური ინჟინრები და ასე შემდეგ, ამ შემთხვევაში ადა გვინდა ვისწავლოთ ეს დარგი. ინტერესის გამო სერტიფიცირება გვინდა ამ დარგში. კალი ლინუქსი არის ფაქტიურად უკონკურენტო.
უალტერნატივოს არ ვიტყვი, არსებობს სხვა დისტრიბუტივებიც, მაგალითად ამას წენად პაროტი ვცადე, მაგრამ ნუ შედარება არ არის. კალინუქსი ჯობია გაცილებით, კიდევ სხვებიც არის, სახელები არ მახსოვს, ერთი ორი ცალი მოვსინჯე, მაგრამ კალინუქსი ყველაზე ძლიერია მართლაც და ამას აღიარებს ყველა. ამ შემთხვევაში შეგიძლიათ აერჩიოთ თამამად კალინუქსი და დაიწყოთ სწავლა. ორიოდე სიტყვი შევახდები, რა არის კატულინი. თუკი თქვენ გიყენიათ გარკვეული დისტრიბუტივი, ნუ უბუნტუ იქ, რა ვიცი, ფედორა, დებიანი, კალი ლინუქსი დაყენების გარეშე თქვენ შეგიძლიათ თქვენ სისტემაზე დააყენოთ ქათულ ინი, ანუ კალი ლინუქს თულზინი, რომელიც მოგცემთ საშუალებას გამოიყონოთ ზუსტად ის პროგრამები, რომლებიც ჩაშენებულია, რომლებიც შეკრებილია და თავმოყრილია კალი ლინუქსში და ფაქტიურად შეიძლება სხვა დისტრიბუტივის ბაზაზე გქონდათ კალის ყველა სერვისი, ყველა მომსახურება. თუ გსურთ უბრალოდ შეისწავლოთ ლინუქსი, არა შეღწევა, არა უსაფრთხოების საკითხები და ასე შემდეგ, ამ შემთხვევაში რეკომენდირებულია დაიწყოთ ისეთი დისტრიბუტივებიდან, როგორიც არის Ubuntu, Linux Mint, Debian, Fedora, Fedora და ნუ აი რაღაც მსგავსი, კიდევ იქ Mandriva არის, რა ვიცი, ბევრი, ძალიან ბევრი დისტრიბუტივია, რომელიც desktop ინტერფეისით არის და ასევე არსებობს რესურსი Linux from scratch, რომელიც საშუალებას გვაძლევს უფრო ღრმად შევისწავლოთ, აი ლინუქსის შიგნეულობა შევისწავლოთ და ნუ შეგიძლიათ აი დაგუგლოთ აი ეს Linux from scratch და დარეგისტრირდეთ და დაიწყოთ სწავლა. მადლობა ყურადღებისთვის. ეს იყო ერთგვარი მიმოხილვა კალი ლინუქსსა, მიმოხილვა ჩემი ცოდნიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა ეს არ არის სრული ინფორმაცია კალი ლინუქსის შესახებ. ვინც ინგლისური ენა იცით, შეგიძლიათ შეხვიდეთ კალი ორგზე და იქ უფრო დეტალურად გაეცნოთ. დაინტერესებული ადამიანები, შეგახსენებთ, ვისაც უბრალოდ ლინუქსის შესწავლის დაწყება გინდათ, გირჩევთ, დაიწყოთ პირველ რიგში Linux Mint-ით, ეს ყველაზე, ასე ვთქვათ, მორგებული მომხმარებელზე, უბრალო მომხმარებელზე მორგებული დესკტოპია. თუ არა და აი კალი ორგზე შეგვიძლია შეხვდეთ. მადლობა ყურადღებისთვის. დალაიქეთ ეს ვიდეო თუ მოგეწონათ. მე კი გემშვიდობებით მომავალ ვიდეო სესიამდე.